ვერ არის უმეუფეო, სიტყვანი კეთილმოუწყებელისა, წმიდისა, დიდებულისა და ყოვლაქნებულისა, მოციქულისა და მახარებელისა მათესი. ერთმანვე წმიდისა, დიდებულისა და ყოვლაქნებულისა, მოციქულისა და მახარებელისა მათესითა, ძე შენ სიტყვა იმედი მიტყუებისა ძალითა მგავლითა, აღსრულებად სახარელისა, საყვარელისა, ძისათვისისა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ამინ. სიბრძნით აღემართენი და ისმინე წმინდა სახარება. მათესაგან წმიდისა სახარებისა საკითხავი. ქვალ-ქვალმანი გამიესე, კაცი ვინმე იყო სახლისა უფალი, რომელმან დაასხვა ვენახი და ზღუდეი გარე მოსდვა მას და ქმნა მას შინა საწნახელი და აღაშენა გოდოლი და მისცა იგი მოქმედთა საქმედ და წაკვიდა და რა ჟამს მოიწია ჟამი ნაყოფთა, მიავლინა მონანი მისნი მოქმედთა მათ მოღებად ნაყოფისა მისისა და შეიყვარნეს მოქმედთა მათ მონანი იგი მისნი, რომელთა მესცეს, რომელნიმე ოსვიდნენ და რომელთა მეთვად აყრიდეს. კვალად წარავლინა სხვანი მონანი უმრავლესნი პირველისა და მათცა ეგრეთვე უყვეს. ხოლო უკანასკნელ მიავლინა მათ ძე თვისი და სთქვა, შეღა თუ იკადრონ ძისაგან ჩემისა. ხოლო ქვეყანის მოქმედთა მათ ვითარცა იხილეს ძე იგი მისი და რქვეს ბურთსა მათსა, ესიას მკვიდრი, მოვედით და მოვკლათ იგი და დავიპყროთ სამკვიდრებელი მისი. და შეიპყრეს იგი და განიყვანეს გარეშე ვენახისა მის და მოკლეს. რა ჟამს უკუნ მოვიდეს უფალი სავენახისა მის, რამე უყოს ქვეყანის მოქმედთა მათ. რქვეს მათ, ბოროტნი იგი ბოროტად წარწყდნენ და ვენახი იგი მისცეს სხვათა ქვეყანის მოქმედთა, რომელთა მოსცენ მათ ნაყოფი ჟამსათვისა. თქვა მათ იესო, არასადა ახლო მიკითხავსა წიგნთა შინა, ლოდი რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა, უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა..